Sastumro rumshi akhla Nata Makhviladze romelis incident sheestro. Nata gvainteresebs shengan dapirispirebis detalebi da ravitareba adgelze amtsutebshi. Amtsutebshi saertashevisho konferentsiaze simshvidia me getqvit rom mas shemdeg rats sapartlo politsiam tsaiqvana jurnalisti obyektivis jurnalisti Irma Inashvili darche saertashevisho konferentsiaze da mats mietsa sitqvit gamoslis sashvaleba man mimarta saertashevisho konferentsiis monatsileebs da aghnishna rom autsilebelia iqos politikuri pluralizmi datsuli rogots kveqanashi ise saertashevisho doneze aghnishna rom ის ვერ შეეგუება და მშვიდად ვერ მოусმენს მაგალითად გიგაბოკერიას გამოსვლებს მაშინ როდესაც მისი პარტიის წინააღმდეგ საკმაოდ ნეგატიური განცხადებები კეთდება. ამავე დროს მან დევიდ კრამერს ფლორიდის უნივერსიტეტის მკვლევარს რომელიც მონაწილეობს ამ საერთაშორისო კონფერენციაში და რომელიც არის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველი ყოფილი მოთხოვა ბოდიშის მოხდა ვინაიდან ირმა ინაშვილი თვლის რომ ის შეურაცხყოფილი დევიდ კრამერის მიერ და მას მიაგანეს პირადად შეურაცხყოფა როგორც დეპუტატს და როგორც ქალს. ჩვენ ვართ ჩვენი ქვეყნის პატრიოტები. ჩვენ ვაფასებთ დასავლეთის დახმარებას და ურთიერთობას ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან. ის რაც გუშინ ჩვენზე ითქვა და ბევრი ციტატა დამახინჯებულად იყო აქ წარმოდგენილი ბატონი ბოკერიას მხრიდან, ეს არის ტყუილი, ტყუილი და ცილისწამება. ისინი ცდილობენ ბოკერია სააკაშვილები, თქვენზე შეინარჩუნონ მონოპოლია და თქვენ მუდმივად გიმტკიცებდნენ, რომ აი ჩვენ ვართ პროდასავლურები. ხოლო ესენი ქვეყნის წრები და აგენტები არიან. დასავლურობა მათ როგორ ესმით, იცით? როგორც ადამიანთა წამება, მიტინგების დარბევა, ბიზნესმენებისთვის ქონების წართმევა, რასაც აკეთებდა სააკაშვილი და ბოკერია, არჩევნების გაყალბება, ტერიტორიების 22%-ის ჩაბარება მოწინააღმდეგისთვის. მე ზუსტად ვიცი, რომ ეს არ არის დასავლური ღირებულებები. ეს არის ბოლშევიზმი და ფაშიზმი. ბატონო კრამერ, თქვენ მე ბოდიში უნდა მომიხადოთ. თქვენ მე ბოდიში უნდა მომიხადოთ. ბოდიში უნდა მომიხადოთ. იმიტომ რომ თქვენ გადააბიჯეთ და შეურაცხყოფა მიაყენეთ საქართველოს კონსტიტუციას და საქართველოს პარლამენტის წევრს. ბოდიში მომიხადეთ. მე არ ვიცი თქვენი სახელი, ქალბატონო, მაგრამ ფიქრობ, ბოკერია თქვენი საუკეთესო მეგობარია და თქვენ უნდა გიყვარდეთ ის. თქვენ შეიძლება გქონდეთ განსხვავებული პოზიციები, მაგრამ თქვენ უნდა ითანამშრომლოთ ბოკერიასთან, სანამ შეხვალთ ნატოში. ინაშვილი არის მთავარი სახე ივანიშვილის გუნდის დღეს. რუსული პროპაგანდა არის მათი იარაღი ძალაუფლების შენარჩუნებისთვის და რუსეთის პოზიციის გაძლიერებისთვის საქართველოში. სწორედ იმისთვის, რომ ტერიტორიულობა აღდგეს მშვიდობიანად, საჭიროა, რომ არაოკუპირებული საქართველო იყოს დაცული. ამისთვის საჭიროა ჩვენი ნატოში წევრობა და ამისთვის საჭიროა, რომ ეს საბაბი არგუმენტი, ვინც საქართველოს ნატოში წევრი გაწევრების წინამდეგია, გამოაცალოთ და თქვათ, რომ მეხუთე მუხლი არ გავრცელდება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, იმიტომ რომ ბუნებრივია ომი არავის არ უნდა. და სწორედ იმიტომ რომ ომი არ გვინდა, სწორედ იმიტომ რომ დაცული გვინდა რუსეთთან მიყოთ, უნდა გავწევრდეთ ნატოში. რა შეეხება დევიდ კრამერს, ფლორიდის უნივერსიტეტის მკვლევარს, ის ამ ეტაპზე ირმა ინაშვილისთვის ბოდიშის მოხდას არ გეგმავს და ამბობს, რომ კონფერენციაზე შეჭრა ეს არის უხეშობა. მხოლოდ ამ მცირე კომენტარით შემოიფარგლა დევიდ კრამერი. კონფერენცია მიმდინარეობს მშვიდ ვითარებაში, ამ დროისთვის მსჯელობენ, რა პერსპექტივა აქვს საქართველოს ევროკავშირში გაერთიანებაზე და როგორ შეიძლება ავიცოდოთ რუსული პროპაგანდის საფრთხეები.